Ecla, mă minda gîd hrat, rom, tradițiulat, șevedi, ce-mi s-a coare la adgilas, ratom șevedi, sahci, ratom șevedi. Esca hlaut, prime house, ime dobrebo, vețu e monații lepsi, da, mocleț, gavighetu rogori, clira i kneba, vinaris bosi, energie birogoria, rogori partii chatar de ba, outsidere birogoria, da, minda gîd hrat, rom, meot, he sezon și, პირველად მოხდა ერთი რამე. Შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ, მაგრამ მანამდე შეგვიძლია გითხრა. პირველად სიუჟეტში ვნახოთ. პირველად ამ ღერთა მთელი პრაიმ ჰაუს. ვნახოთ სიუჟეტი. გიტარით მივედი. გიტარია და გიტარი. ესეთი გემრიელი სიუჟეტი. აი, მოდი ვნახოთ. ნახტარო არ ვილაპარაკოთ ბევრი. რადილათენ დევა. Simdera mineva, potom tașri ali primel tahva, simuarus pirdeva. Gulim deris, gulim haro, runa de gamiza, ugrugloza, riala zva, ragina sva, runa de gamiza, ugrugloza, riala zva. Dilam shidobisa, megobrebo. Zal mikharia ro dilo dagvatsqebina, ese pozitivoda, tak ver vamqerebs kholme chven khalks da. Me mikharia tkventa ertats ro. Agar aferze agar momeshneba nervebi, ganqoba ukve shevikneli. Shidi matloba, sheileba sad me chamozdets, sadats gagikhardeba. Am qvirashi ma intereseps ra xteba, sad aris, sad aris. Zal magari ambavi kva. Daviqo. Outsideri ar var. Gilotsav, gilotsav da molotsit minda gadavide sofis tan, sofi gilotsav. Karg kvireuls gisurveb sofis da ori sitqit shegvipase ra xteba da parti ratkma unda dgevandel dges aris parti ras pikrob da ra tematikis ikneba. Chemi parti ikneba met galas tematikis sakmaud an rogor kitkhat saintereso mkhiaruli rats mtavari eleganturi klassikuri lamazi წითელფერებში, ოქროსფერებში. ჩვენ გვექნება ნომინაციები. ნომინაციას ვიტყვი, მეოთხე. აი, ერთი ნომინაცია მაგა. მეოთხე სეზონის ყველაზე მხიარული სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, აი. თუ იქნები ფარცე, აუცილებლად ნომინაცია შენთვისაც იქნება. სიამოვნებით. ეხლა მინდა გადავიდე მთავარ თემაზე, რომელიც შემთთვის ძალიან მტკივნეულია და მინდა რომ აუტსაიდერები. ხო, მინდა რომ კითხოთ. შეიძლება. სამივე აუტსაიდერია, ეს არის ვიქტორია, ბზიკო და სალომე. სამივეს, რა თქმა უნდა, უსურვებ წარმატებას, მაგრამ ამ ეტაპზე მე მირჩევნია სალომე რო დაბრუნდეს და ვიქტორია, რა თქმა უნდა, ეს სექსიტური განცხადება არ არის. უბრალოდ დღეს მხარდაჭერა ფარტის მომზადებასთან დაკავშირებით უფრო ვიგრძელი. ძალიან დიდი მადლობა სალომეს და ძალიან დიდი მადლობა ვიქტორიას და ყველა რა ამ ხარშით ამიდგა, რა თქმა უნდა, უბრალოდ აუტსაიდერებიდან გამოვყევით. მეჩანთეს მინდა ვკითხო, რატო არის მეჩანთე მოწმენილი? ყველა ადამიანთან აქვს ძალიან კარგი დამოკიდებულება. როცა გამოდიხარ დაფასთან და ორი შენთვის ძალიან ისეთი ახლო ადამიანი არის დაფაზე და ორიდან ერთი უნდა არჩიო, ძალიან ძნელია ამ დროს რომელიღაცის არჩევა და აქედან გამომდინარე არის რომ ეს მომყვება და მომყვება. მაქსიმალურად ეცადეთ რომ დადებითად განეწყოთ და ყველაფერი ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება. აბა შემოვედით ახლა ჩემ ერთ-ერთ საყვარელ ოთახში სამ აუტსაიდერთან ერთად, რომლებიც პირველად შეხამშენდებოდე აუტსაიდერი რა? პირველად ცხედა აუტსაიდერის გამო. მოგენატრებოდათ ეს საქმე. აუ ძალიან. აი სურნელი სულ მენატრება. ესე იგი ჩვენს გვექნება ნოსტალგია. აბა მეგობრებო, კი, მაინტერესებს აუცილებლად თქვენი განწყობა. განწყობა. აი მაინტერესებს. გარკვეული სტრესი ნამდვილად ახლოს მოყვებს, ემოციურია, რაღაც უფრო მგრძნობიარე დღე და დასამახსოვრებელი დღე და ეს ესე რომ გადავფორებ, გონია რომ უფრო ჩვენში უნდა მეტი რაღაც პოზიტივი, ასე თქვათ, გავაკეთოთ. ნამდვილად და დასამახსოვრებელი არის. ერთადერთი უსიამოვნო ფაქტორი ამ ყველაფერში იყო ის, რომ
am gogoat un standard dar mi-a dat jos român, că bătut un victor viastar. Ексклюзивурат Дилан Мшидобиса საქართველოს წარუდგენთ სიმღერას და Prime House-ში პირველად შესრულდება ესეთი ერთობლივი სიმღერა. Unda gavighimot qelam, rato? Moçenili sahe vidres arineba, maruli turmeneba, ase ineba, akhmenili otsnebebiseli ineba, magramartirtsvelis qebiseba, gadavitsveba, kideo moçenili sahe vidres arineba, maruli turmeneba, ase ineba. O sebe viseli itzreba, magram argis veli itzrebi, kada vitzreba. Zidim adlobat, roebit. Da, aici